Ապտեմ մետիս խորադրեմ ախլա բրյուսելիս կենամ միմարդուլի սատաս դղեզ դախվալ նատոս սամիտի իմարդեմա բրյուսել շիճասում ամերիկի շերտեմ ուլիշ տատեմիս պրեզիտնենտմա նատոս գեներալում դիվանդան շեխոդրազեգ Հերմանիամ խարսուջերս ռուսուլի գասադեն է բիսմ շեն է բլոպաս։ Նատո Սակարտելուս պարտներովիս իստորիաշիկի ես արիս պիրոլի շեմ տխոլարոցա Սակարտելու ալիանսիս Սամիտիս մուշահուբաշի ու մաղլիս դոնեզեմ ունացիլիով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 
ცვლილებელი პირობა ძლიერი ალიანსისთვის. ეს იენს სტოლტენბერგის პირველი და მთავარი გზავნილი იყო. ნატოს გენერალურმა მდივანმა ჯერ კიდევ სამიტის გახსნამდე ცვლად ისაუბრა ნატოს შეკავების პოლიტიკაზე, ტერორიზმთან ბრძოლასა და თავდაცვითი ხარჯების ტვირთის გადანაწილებაზე. ალიანსში მოლოდინი აქვს, რომ წევრი 8 ქვეყანა თავდაცვით ხარჯებს კლიენტში და ალიანსში მოლოდინი აქვს, რომ წევრი 8 ქვეყანა თავდაცვით ხარჯებს კლიენტში და პროდუქტს 2%-ამდე გაზრდის. ფიქრობ შევძლებ შეთანხმებას კოლექტიური უსაფრთხოების გაძლიერებისა და თავდაცვის უნარიანობის გაზრდის, მობილური ძალების მზადყოფნის ამაღლების, ახალი სამეთაურო პუნქტების შექმნის, ერაყში ტრენინგ მისიის გააქტიურების, ავღანეთის უსაფრთხოების ძალების დაფინანსებისა და ტერორისტთა ბრძოლის გააქტიურების საკითხებზე. ჩვენ შევთანხმდით იმაზე, რომ თავდაცვის ხარჯები მთლიანეთში და პროდუქტის 2%-ამდე უნდა გაიზარდოს. ამ მიმართულებით აქტიურად მუშაობს კანადა და ევროპის ქვეყნები და ეს ძალიან მნიშვნელოვანია. ძლიერი ნატო მნიშვნელოვანია როგორც ამერიკის, ისე ევროპისთვის. ნატოს გენერალურმა მდივანმა აქცენტი რუსეთთან ორმაგი მიდგომებით ურთიერთობაზეც გააკეთა. თქვა, რომ პრობლემურ საკითხებზე დიალოგის გაგრძელება აუცილებელია. რუსეთთან დიალოგის კონტექსტში მას საქართველო და უკრაინა ახსენა. ჩვენ ხედავთ რუსეთს, რომელიც იყენებს სამხედრო ძალას მეზობელი ქვეყნების წინააღმდეგ. ჩვენ ნახეთ ეს უკრაინაში, საქართველოსა და მოლდოვაში. რუსეთთან ურთიერთობის საკითხთან დაკავშირებით ჩემი პოზიცია არაერთგზის გამოხატე. რუსეთთან დიალოგის გაგრძელება აუცილებელია, თუმცა ამისთვის უნდა ვიყო ძლიერები და ერთიანები. ჩვენ ვერ მივიღებთ ყირიმის ანექსიას, რუსეთის პროპაგანდას, მაგრამ ფაქტია, რომ დაძაბულობის დონე მაღალია და მის შესამცირებლად რუსეთთან პოლიტიკური დიალოგი უნდა ვაწარმოოთ. მიუხედავად იმისა, გვაქვს თუ არა რუსეთთან ურთიერთობის გაუმჯობესების იმედი. პუტინთან შეხვედრისას განსახილველ საკითხებზე ნატოს გენერალური მდივანი დღესდღეობით ბრიუსელში დონალდ ტრამპს ესაუბრა. იენს სტოლტენბერგს დღეს ჟურნალისტებთან იმის დაკონკრეტებაც მოუხდა, როგორი იყო მენიო შეერთებული შტატების საელჩოში გამართულ შეხვედრაზე. President this morning. Excellent orange juice. არაჩვეულებრივი საუზმე იყო, არაჩვეულებრივი ფორთოხლის წვენი, ხილის სალატა, ტოსტი და თან ყველაფერი შეერთებული შტატების ხარჯებით. რა მოხდება 16 ივლისს ჰელსინკში, ეს ნატოს სამიზე გადაწყდება. დონალდ ტრამპმა კი უკვე გააკრიტიკა გერმანია რუსეთთან დადებული ხელშეკრულებების გამო და მას რუსეთის მძევალი უწოდა. სევდის მომგვრელია, როდესაც გერმანია ახალ საგაზო გარიგებას დებს რუსეთთან. ჩვენ ვიცავთ გერმანიას, საფრანგეთს, ყველა ქვეყანას. ზოგიერთი სახელმწიფო კი რუსეთთან თანხმდება გასადენი მშენებლობაზე. ჩვენ უნდა დაგიცვათ თქვენ რუსეთისგან. თქვენ კი მილიარდობით დოლარი უნდა უხადოთ რუსეთს. გერმანია რუსეთს მძევლად ყავს, აყვანილი და სრულად აკონტროლებს. ახალი გასადენი მშენებლობის შემდეგ გერმანია ბუნებრივი აირის 70% სწორედ რუსეთისგან მიიღებს. ამ დროს გერმანია იხდის ნატოს ბიუჯეტში მთლიანი შიდა პროდუქტის 1%. მითხარით, ეს სამართლიანია? ეს არის მიუღებელი. რა ფორმატში გაგრძელდება ნატო საქართველოს ურთიერთობა ნატო სამიტის შემდეგ, ეს არის ყველაზე აქტუალური კითხვა ოფიციალური თბილისისთვის. ნატოში აღიარებენ, რომ საქართველოს აქვს პროგრესი და ამის ასახვა აუცილებელია. ნატოს საპარლამენტო ასამბლეის პრეზიდენტი პაულ ალი ამბობს, რომ ალიანსისთვის საქართველო რეგიონში მთავარი დასაყრდენია. პროგრესი რა თქმა უნდა თვალშისაცემია. მაგალითად, დღეს კორუფციასთან ბრძოლის მაჩვენებელი უფრო მაღალია, ვიდრე 2 თუ 3 წლის წინ იყო. ამიტომ არ იქნება მართალი თუ ვიტყვით, რომ 2008 წლის შემდეგ არაფერი შეცვლილა. მაშინ თქვენ გქონდათ კორუფციის, დემოკრატიის კუთხით გარკვეული პრობლემები. დღეს კი ბევრი პრობლემა მოგვარებულია, თუმცა სამუშაო კიდევ არის. რაც შეეხება რუსეთს, ის ვერ იქონიებს გავლენას ნატოში ახალი წევრების მიღებაზე. ჩვენი მიზანია, რომ ამ სამიტის მერე საქართველო უფრო დაცული იყოს. მოცანა, რომ ნატოს პროცესებში, რომელიც შავი ზღვის უსაფრთხოებას ეხება, საქართველო უფრო აქტიურად იყოს ჩართული. ჩვენი ამოცანაა, რომ ნათლად იყოს ფორმულირებული საქართველოს პრობლემატიკა ოკუპაციასთან მიმართებაში. ველოდებით, რომ ჩვენს მიერ ჩატარებული სამუშაო შავი ზღვის
უსაფრთხოების უზრუნველყოფის პროცესში საქართველოს ჩართულობასთან დაკავშირებით ჩვენს მიერ წარდგენილი წინადადებები იქნება უკვე კონკრეტულ ღონისძიებებში გადაწარმული და ასახული სამიტის დასმით დოკუმენტებში. შავი ზღვის უსაფრთხოების კონტექსტში ნატოსთვის საქართველო რომ საიმედო პარტნიორი ამის შესახებ თანხმდებიან საექსპერტო დღეებშიც. ანალიტიკოსთა ნაწილი ამბობს, რომ ამ ფორმატში თანამშრომლობის თვალსაზრისით საქართველოში შესაძლოა ნატოს მობილური ჯგუფები განთავსდეს, თუმცა ამ საკითხზე ჯერ კონკრეტული შეთანხმება არ არსებობს. თავდაცვის ყოფილი მინისტრი ამბობს, რომ აუცილებელია ნატო დაფიქრდეს იმ შეცდომაზე, რომელიც 10 წლის წინ ბუქარესტის სამიტის შემდეგ დაუშვა. ყველამ უნდა გაანალიზოს ის შეცდომა, რაც დაუშვა ალიანსმა მაშინ, როდესაც სამოქმედო გეგმა არ მისცა უკრაინას საქართველოს, რამაც პრაქტიკულად ბიძგი მისცა რუსეთს დაეწყო ჩვენი ქვეყნის და შემდეგ უკვე უკრაინის მიმართულებით შეტევა. ჩვენ შეგვიძლია ღია დავიწყოთ საუბარი ჩვენს პარტნიორებთან ალიანსში საქართველოს გაწევრიანებაზე. განხორციელების გზები იმისთვის, რომ უზრუნველყოფილი იყოს შავი ზღვის უსაფრთხოება, კიდევ უფრო აქტიური გახდება და საქართველოს ამ მიმართულებით ყველაზე მნიშვნელოვანი როლი უჭირავს. მე ვფიქრობ, რომ ეს მხარდაჭერა სხვადასხვა მიმართულებით იქნება დაწყებული, ასე ვთქვათ, თავდაცვის თუ სხვა საკითხების. ძალიან მნიშვნელოვანია ჩვენი ქვეყნისთვის. ხვალ საქართველოს პრეზიდენტისა და ნატოს გენერალური მდივნის შეხვედრაა დაგეგმილი. აუდიენციის შემდეგ ისინი ერთობლივ განცხადებებს გააკეთებენ. ნატოს სამიტი ახალ შტაბ-ბინაში პირველად იმართება. მასში ალიანსის 29 წევრი და 20 პარტნიორი ქვეყანა მონაწილეობს.